საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბოლნიში საპარაშუტო მომზადების კურსის გამოშვების საზეიმო ცერემონიალს დაესწრო. კურსის მსმენელებმა სტუმრებისთვის საჩვენებელი სწავლება გამართეს. სამხედროებმა პარაშუტით საკვალიფიკაციო ნახტომი შეასრულეს, გამოცდილმა ინსტრუქტორებმა კი 1500 მეტრიდან თავისუფალი ნახტომის შესრულების დროს აერში საქართველოს დროშა გაშალეს. Სპეციალური ოპერაციების ძალების 14 სამხედრო მოსამსახურე მომზადების პროგრამას 3 კვირის განმავლობაში გადიოდა. მნიშვნელოვანია, რომ სპეციალური ოპერატიული ძალების ახალი შევსება იყოლება. გუშინდელი საჰაერო შოუს შემდეგ სიმბოლური იყო ერთგვარად, რომ სწორედ დღეს იყო ქართველი სამხედროების საპარაშუტო კურსის გამოშვება და იმედი მაქვს, რომ 27 მაისს იპოდრომის ტერიტორიაზე მთელი თბილისი მოვა მათ სანახავად.